შუა საუკუნეების საქართველოს ქართული ხუროთმოძღვრული ანსამბლი, სულიერების სავანე გელათის მონასტერი, ოკრების მიწაზე მდინარე წყალწითელას ხეობაში 1106 წელს დიდი მეფის დავით აღმაშენებლის თაოსნობით დაარსებულა. მეფე გვირგვინოსანი ფიზიკურ შრომასაც ართაკილობდა მშენებლობის პროცესში და ლეგენდის თანახმად ორი უზარმაზარი ქვა მდინარის ხეობიდან ტაძრამდე მარტოს ამოუზიდავს კიდეც. მემატიანე წერს, თუ როგორ ააყვავა და დაამშვენა ეს 64 დარი ადგილი და აღმოსავლეთის მეორე იერუსალიმში, თუ როგორ მოუყარეს თავი საქართველოსა და უცხოეთში მყოფ ქართველ საზოგადო მოღვაწეებს, მეცნიერებს, მოაზროვნეებს, რომელთა შორისაც აქ უმოღვაწიათ დიდ ფილოსოფოს იოანე პეტრიც, არსენ იყალთოას, პეტრე გელათელსა და სხვებს. გელათის აკადემია იქცა არა მარტო საეკლესიო ცხოვრების, არამედ განათლებისა და ფილოსოფიური აზროვნების უმაღლეს ცენტრად. ამ წმინდა მიწაზე განისვენებენ ჩვენი ქვეყნის სასახელო მეფეები: დემეტრე პირველი, გიორგი მეორე, გიორგი მესამე, გიორგი მეოთხე, თამარ დედოფალი, ბაგრატ მესამე, სოლომონ პირველი, ალექსანდრე მეხუთე და თავად დიდი დავით აღმაშენებელი. და რაოდენ სამწუხაროა, როცა დღეს მონასტრის სასულიერო პირები, მოძღვრები გულის ტკივილით მოგვითხრობენ, თუ როგორ ნადგურდება სახურავიდან ჩასული წვიმის წყლით მეთორმეტე საუკუნის სიწმინდეები, ხატები და მსოფლიო მნიშვნელობის ფრესკები. საქართველოს პარლამენტის წევრი, ტრიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე გელათის საკათედრო ტაძარში აღდგენითი სამუშაოების მიმდინარეობით დაინტერესდა. ტაძრის წინა მძღვარმა მამა იოსებმა პატიოსანი და ცხოვეს ყოფილი ჯვრის თაყვანსაცემად სადიდებელი პარაკლისი აღავლინა ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში და იქადაგა სამყაროს მფარველის ჯვრის მნიშვნელობასა და მადლმოსილებაზე. მან ზეთისხების საიდუმლოც აღასრულა, დალოცა და აკურთხა ერი და ბერი სარწმუნოებაში გასაძლიერებლად. ვევადროთ უკვე ამისთვის ვცხოვრობ, რომ ზეციური სასწაული არ დავკარგოთ, მაგრამ ვინც კი უფალს შევდგა ყველას, დაწებული თავიდან ვინცა ვართ ეხლა და ვინც კიდევ შემოუდგება უფალს, ყველას უყურებდა და ეს უფლის ვეებერთება მიაში და ეს უფლის შეძლება ჩვენი სამოთხეში შესვით დაგვირგვინებული იყოს დიდი სინამდვილით, დიდი შრომით, დიდი ღვაწლით. პირველად ეძიეთ სასუფრივი, დანარჩენი ყოველივე შეგეძინებაში და სანამ ვართ ამ ქვეყანაზე, ჟამია მოღვაწეობის და ჟამია ასპარეზის და მეცადოთ მოცემული ტალანტი არ დაფრათ და ვაკეთოთ რაც შეიძლება მეტი და მეტი, რათა გავიხაროთ ზეცაში ხოლმე წარმოდგენის შანსი. მაჟორიტარმა დეპუტატმა გელათის სამონასტრო კომპლექსის რესტავრაცია რეკონსტრუქციაზე მომუშავე კომპანიის წარმომადგენლებთან საუბრისას მიიღო პირობა, რომ აღდგენითი სამუშაოები მაქსიმალური სიფრთხილითა და მოწიწებით წარიმართება, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსა და მსოფლიო ბანკის თანადაფინანსებით მიმდინარეობს. შემატყობინ ეს, რომ აქ არის გარკვეული პრობლემები სარემონტო სამუშაოების გამო, წვიმის დროს ჩამოდიოდა წყალი, რითაც შეიძლებოდა დაზიანებულიყო ფრესკები. ამიტომ მე წინა დღეებში მქონდა ინტენსიური კონსულტაციები კულტურის სამინისტროსთან, ნამდვილად ვიგრძენი, რომ კულტურის სამინისტროს ყავს ხელმძღვანელობა, იმიტომ რომ თითქმის ყველა ის პირი, რომელსაც ეს საკითხი ეხებოდა, დამიკავშირდა ოპერატიულად და დღეს ჩამოვედით იმისათვის, რომ მოძღვრებთან ერთად გავეცნოთ აქ არსებულ სიტუაციას. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი საქმე კეთდება მსოფლიო ბანკისა და ამერიკის საელჩოს დაფინანსებით, რისთვისაც მინდა, რომ ამერიკის საელჩოს ბატონ რიჩარდ ნორლანდს და ასევე ამერიკელ ხალხს გადაუხადო უდიდესი მადლობა. ჩვენ 2016 წლისათვის გვექნება გელათის ტაძარი დაახლოებით იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც იყო დავითის დროს. და ასეთი დიდი საგანძური ქართველებს სხვაგან არ გააჩნია და ჩვენ ალბათ ძალიან დიდი მოწწებით უნდა ვიყოთ განწყობილი იმის გამო, რომ ასე წმინდა ადგილზე ვცხოვრობთ და გვაქვს შეხების საშუალება. სარესტავრაციო, სარეკონსტრუქციო სამუშაოები გაწერილი ვადის მიხედვით 2016 წელს უნდა დასრულდეს. განძები აღდგენილია, გაუკეთდა სარტყელი, მაგას ქონდა მეხი დაცემული. ეკლესიას თვითონ და იყო გამწყდარი, მთელი გუმბათი. სარტყელი თქ შევკარით უჟანგავი ლითონი გამოვიყენეთ. ეხლა ვიწყებთ უკვე სახურავის აღდგენას მოჭიქული კრამიტით. ახლა მიმდინარეობს გუმბათის
თავარდაცვის გუმბათის ყელის გამაგრების, ფრესკების გამაგრების და სამუშაოები და 2016 წლისთვის გუმბათი სამუშაოები იქნება დასრულებული. კერძოდ აი მოჭიკული კრამიტების ნაწილი უკვე შემოზიდულია ახლობით იმ ფერებში, რა ფერებიც აქ არის. ეს ფერები იქნება იმის მიხედვით, რომ რა კრამიტებიც არქეოლოგიური გათხრების შედეგად იქნა აღმოჩენილი. სამუშაოების ტემპებს რაც შეეხება, მე ფიქრობ, რომ დამაკმაყოფილებელია. ზოგადგილზე შეიძლება იყოს შეფერხება, მაგრამ ეს შეფერხება გამოწვეულია კვლევის აუცილებლობით. აი ახლა მაგალითად ამ წუთში გუმბათის ყელის ფრესკების შემოწმება მიმდინარეობს, ანუ ფრესკების გამაგრება უნდა დაიწყოს. და რაც იყო დაგეგმილი მაგალითად რესტავრატორის, იმაზე უფრო განსხვავებული სიტუაცია დახვდათ, რასაც ჯერ ჭირდება კვლევა, შემდეგ ჭირდება შერჩევა მასალის და შემდეგ გამაგრება. ეს ხადია გრაფიკს დაარღვევს, მაგრამ ჯობია ასე გაკეთდეს, ვიდრე ვინ ვიჩქაროთ და არ მივიღოთ ის შედეგი, რასაც ვეთქვით. ხოლო შემდეგ დაიწყება ინფრასტრუქტურის მოწყობა ეზოში. კელიების გაკეთება არის დაგეგმილი ფერებისთვის ცალკე. თანამედროვე სტანდარტებით სატრაპეზოს გაკეთება არის დაგეგმილი, სამეურნეო ზონის გაკეთება არის დაგეგმილი. ეს იქნება ხანგრძლივი ეტაპები სამუშაოების შეთანხმებული იუნესკოს მსახურთან.